საქართველოს უსაფრთხოება, ეკონომიკური განვითარება და დემოკრატიული რეფორმები ის სამი თემაა, რომლებსაც საქართველო ამერიკის ურთიერთობებზე საუბრისას ქართული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები გამოყოფენ. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია მიიჩნევს, რომ მთავარია საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ საქართველომ ამერიკის ორპარტიული მხარდაჭერა შეინარჩუნოს. ჩვენთვის, საქართველოსთვის და ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებისთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველო იყოს ქვეყანა, რომლის მიმართაც როგორც რესპუბლიკელებს, ასევე დემოკრატებს აქვთ თანაბრად კეთილგანწყობილი და მხარდამჭერი დამოკიდებულება. თუმცა ბოლო პერიოდში გაკეთებულმა განცხადებებმა ტრამპის მხრიდან, რომელიც ეხება ნატოს, რომელმაც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა ალიანსის მთავარი ფუძემდებლური პრინციპი, რომ თუკი თავდასხმა მოხდა ერთზე, ყველამ უნდა დაიცვას, ეს ბუნებრივია შემაშფოთებელია. ალასანია შემაშფოთებელს უწოდებს ტრამპის მხრიდან რუსეთის მიმართ გამოხატულ დამთმო პოზიციებს, თუმცა იქვე დასძენს, რომ საგარეო პოლიტიკის პრიორიტეტები ძირითადად არ იცვლება. ქართული ოცნების წარმომადგენელი თამარ ჩუგაშვილი კი იმედოვნებს, რომ არჩევნების შედეგების მიუხედავად ამერიკა როგორც სახელმწიფო საქართველოს ახლო მოკავშირე დარჩება. არამხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთლიანად მსოფლიოსთვის, ცივილიზებული მსოფლიოსთვის, ასევე თავად ამერიკისთვის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ნატო იყოს ძლიერი და რაც მთავარია, ამერიკამ შეინარჩუნოს ლიდერის როლი, წამყვანის როლი. ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არამხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მთელი რეგიონისთვის და მთელი მსოფლიოსთვის ვიტყოდი. ამიტომ დიდი იმედი მაქვს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, რომელმა პარტიამაც არ უნდა მოიგოს, ეს არ გადაიხედება და ყველა შემთხვევაში ამერიკა დარჩება ძლიერი ნატოს, ერთიანი ნატოს გაკიდევ უფრო გაზრდილი, ნატოს მხარდამჭერი. ირაკლი ალასანიას და თამარ ჩუგოშვილიც თანხმდებიან, რომ საქართველოსთვის, როგორც ამერიკის სტრატეგიული პარტნიორისთვის, მნიშვნელოვანია ამერიკამ საერთაშორისო არენაზე ლიდერის პოზიციები შეინარჩუნოს და საქართველოს მხარდაჭერა გააგრძელოს. ნანა საჯაია, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.